Suberši mdinare neskra isev adidebulia, gacmanditi samushao ki gzildeba, magram specialistebi tskolis donis datseva selodebien rom mdinare skalapoti gauketon. Dghes dilit ki neskram kidev erti sakhli tsaigo. Ra khteba Svanetshi Anuki Gumberidze gvetqvis akhla detalebs, is pirdapir etershi Anuki gismet. Ჭუბერის ხეობაში ვითარება უცვლელია, მდინარე ნესკრა ისევ ადიდებულია და სოფლებთან დამაკავშირებელი გზები, როგორც ხიდები, ჩახერგილია. როგორც ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები აცხადებენ, ისინი ვერ იწყებენ ადგილზე სამუშაოებს, რადგან მას შემდეგ, რაც მდინარის წყლის დონე დაიწევა, ამის შემდეგ უკვე დაიწყება აქტიური აღდგენითი სამუშაო. რაც ეხება იმ სოფლებს, სადაც გუშინ სტიქიის შედეგად მოსახლეობამ ზარალი ნახა, ისინი დახმარების მოლოდინში არიან, აცხადებენ, რომ მთლიანად გაუნადგურდათ საყოფაცხოვრებო ნიუთები, ზოგიერთ მათგანს კი საერთოდ აღარ იცხოვრება სახლებში, აცხადებენ. ისინი, როგორც ცნობილია, დღეს დილით სტიქიის შედეგად მდინარემ დამატებით ერთი სახლი მოგვიჯა, ასევე წამოიღო ადიდებულმა მდინარემ. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, მათ აუცილებელია, რომ სასწრაფოდ მიიღონ ხელისუფლებისგან დახმარება. ნენსკრა მდინარე გადმოვიდა თავის კალაპოტიდან და შემოგვივარდა სახლში. ჩვენ გასული ვიყავით სახლიდან და აი ახლა მოვაღწიეთ გუშინ დილის მერე. მდგომარეობას ხედავთ ახლა რაც არის ახანე და მთავარია დიდება ღმერთს არავინ არ დაღუპული. დანარჩენი ეშველება ალბათ რა ვიცი, აბა დახმარება და ღია საჭირო ალბათ. 30 მეტროზე იყო ახლა მოვერციცა ოდა ყველაფერი შეულებადი ყო, მაგრამ მოკლედ მყინვარია დაძრული იქიდან, თორე არავის არ ახსოვს ასეთი თავის არსებობაში, ჭუბერში ესეთი არ ყოფილა და რაც ეხება სტიქიის გამომწვევ მიზეზებს, ამის გარკვევას ახლა სპეციალისტთა ჯგუფი ცდილობს, რომელიც სტიქიის ზონაში არიან. ასულები გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილე აცხადებს, რომ სტიქიის გამომწვევი მიზეზი იყო მყინვარებიდან ყინულის დნობასთან ერთად უხვი ნალექი, რამაც შემდგომ უკვე მდინარე ნენსკრას შენაკადების ადიდება გამოიწვია და ღვარცოფი ჩამოიტანა უკვე მოსახლეობისკენ. დღეს დილიდან აქტიური სამუშაო მიმდინარეობს ჭუბურის ხეობაში. მობილიზებულია მძიმე ტექნიკა, რომლებიც ცდილობენ, რომ მოაგროვონ სპეციალური მასალა, რომლითაც უკვე კალაპოტს გაამაგრებენ. მდინარე ნენსკრას ხეობაში და მის შენაკადებში ადგილი ჰქონდა გეოლოგიური და ჰიდრომეტეოროლოგიური პროცესების თანხვედრას. ეს იყო მეწყერები, ღვარცოფები, ქვატაცვენები, ნაპირების გარეცხვა, ნარჩენი თოვლისა და ყინულის დნობა, რომელსაც თან დაერთო უხვი ატმოსფერული ნალექები. მდინარის ხარჯი გადააჭარბა ისტორიულ მაჩვენებელს, სადღაც 200 მეტრ წამამდე კუბური მეტრი წამში გავიდა. უხვი ატმოსფერული ნალექების მოსვლის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, პროცესები გააქტიურდება, თუმცა არა იმ მასშტაბით, რასაც დღემდე ქონადგლი. პიკი უკვე გავლილია. გუშინდელთან შედარებით მკვეთრად დაიწია მდინარის დონე და ჩვენ მკვეთრ გაუარესებას, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით არ ველოდებით. ჩვენი სინოპტიკოსების ინფორმაციით დღეს მეორე ნახევარში მოსალოდნელია ნალექი რეგიონში და ამ რაიონში კონკრეტულად, თუმცა არა ისეთი უხვი ნალექი, როგორც ეს იყო გუშინ. აქედან გამომდინარე მინდა სასახად თქვა, რომ ის სტიქიის პიკი არის გადავლილი და იმ ისეთი მასშტაბების პროცესებს არ ველოდებით. დილიდან ტექნიკამ დაიწყო მუშაობა, რომ უკვე მყარად შემოსასროლი გზა მოიყვანოს წესრიგში, რათა შეძლოს მძიმე ტექნიკამ, ტრანსპორტმა, ნებისმიერმა სხვა ტრანსპორტმა შემოვიდეს ჭუბერში და სხვა სოფლებში. ერთადერთი ხიდია დარჩენილი და იმასაც ახლა მეორე ეტაპად მაგ ხის აქ ჩამორეცხილი აქვს ბოძები და მაგას მოიყვან წესრიგში, რათა მეორე ნაპირას, ჭუბერის მეორე ნაპირზე გადავიყვანოთ ნაწილი ტექნიკა. პრემიერ-მინისტრი ვერცხლის მეშვეობით ჩამოვიდა ჭუბურის ხეობაში, თუმცა რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო ვერცხლენმა აქ დაჯდომა ვერ მოახერხა. მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით ვერცხლენი ზუგდიდში დაჯდნენ და უკვე მოემართებიან ავტომობილით ისინი სტიქიის ზონაში. მადლობა, ეს იყო ანუკი გუმბერიძე.